სახელით ამამისად და ძისათა და სულისაწმინდისად. ღვერთმა სიყვარული შექმნა სამყარო და ამიტომ ეს სამყარო ისე დიდებულად არსებობს. Რომ ერთი შეხედვით თითქოს და ისე მოწესრიგებულად მუშაობს, თითქოს ღმერთი საჭიროც კი არ იყოს. ამიტომაც არიან ზოგიერთი ათეისტები, რომ ამბობენ, რომ ღმერთის არ გვწამს, იმიტომ რომ ის საჭიროებას ჩვენ ვერ ვხედავთ სამყაროში. ზოგიერთი ადამიანი ფიქრობს, რომ ღმერთი არის, მაგრამ პრაქტიკულად ისე ცხოვრობს, რომ მის საჭიროებას კვლავ ვერ გძნობს და შინაგანი მდგომარეობით ათეისტს ჰგავს. თუმცა კი ამბობს, რომ წამს მას ღმერთი, მაგრამ რეალურად მასთან არანარი კავშირი არ აქვს. არ გძნობს საჭიროებას, რომ ღმერთი იყოს მის ცხოვრებაში. და თუ ადამიანი რელიგიური ცხოვრებით ცხოვრობს და თუ ადამიანი მითუმეტეს ქრისტიანია, სამწუხაროდ არც ეს არ არის გარანტია იმისა, რომ სინამდვილეში მის ცხოვრების წესი, შინაგანი მდგომარეობა არ განსხვავდებოდეს ათეისტისაგან. და ეს მაშინ კიდევ ვიმეორებ, როცა ადამიანი ცხოვრობს თითქოს და თვითკმარი ცხოვრებით, ისე რომ მას ღმერთი არ ჭირდება. და თუ ჭირდება, მხოლოდ იმ შემთხვევაში და იმ დროს, როდესაც კვლავ ამ ცხოვრებისეული რაღაც პრობლემა ექმნება. როდესაც გრძნობს, რომ მისი ამ ქვეყნული ცხოვრება რაღაც თვითკმარი არ არის და ძალიან მნიშვნელოვანია რაღაც დახმარება მიიღოს გარეთა. ასე დროს შეიძლება ადამიანი ლოცულობდეს, ღმერთსაც ეძებდეს, შესთხოვდეს, მაგრამ როცა ადამიანი კარგად არის, ყველაფერი მოწესრიგებული აქვს, მაშინ მას თითქოს ღმერთი არ ჭირდება. აი, საკუთარ ორგანიზმსაც დავაკვირდეთ. ჩვენი გული ისე მუშაობს, ჩვენი შინაგანი ორგანოები ისე მუშაობს, ჩვენი თვალი ისე ხედავს, ჩვენი ტვინი ისე ფუნქციონირებს. რო ჩვენ ძალისხმევა არა გვაქვს ამას, თვითონ მუშაობს ყველაფერი. და შესაბამისად, ვერც კი ვაფასებ აი ამ სიმდიდრეს, რომელიც მე გამაჩნია. არადა წარმოგიდგენიათ ადამიანს ყველაფერში, სადაც შეხედა ყველგან, ხორცელათაც კი რამხელა სიმდიდრე აქვს ადამიანს. როცა ჩვენ ხედავთ, როცა ჩვენ ერთმანეთთან კომუნიკაციის უნარი გვაქვს, როცა ჩვენ ვაზროვნებთ, როცა ჯამთელად ვართ. ხოლო როცა ადამიანს პრობლემა ექნება, რომელიმე ორგანოსი, მაშინ იცოცხლე ადამიანი ფხიზლდება. თუ ეს პრობლემა პატარაა, ექიმი ჭირდება. ხოლო თუ ეს პრობლემა დიდია, რომელსაც ექიმი ვერ უგვარებს, მაშინ უკვე ღმერთი ჭირდება. ყველაზე მეტად სწორედ ამ დროს გრძნობს ადამიანი, რომ ღმერთის ხელშია მისი ყველაფერი. ხოლო თუ ადამიანი გაუმჯობეს ადამიანის მდგომარეობა, ღმერთი მას კვლავ ავიწყდება. რატომ ხდება ეს? ჩვენ ხო გამოგვიცდია ეს საკუთარ თავზეც. ჩვენი ახლობლების მაგალითზეც. იმიტომ რომ გვგონია, რომ სიცოცხლე თვითკმარია და სიცოცხლის ღირებულება არის ის, რაც არის, რასაც ჩვენ ვხედავთ. და გონია, რომ ეს ყველაფერი ჩვენ გვეკუთვნის და ჩვენი საკუთრებაა. ესე რომ გონია ადამიანს არ განემტყუნება, მაგრამ ქრისტიანი ესე არ უნდა ფიქრობდეს. ჩვენ წმინდა წერილში გვაქვს ძალიან კარგად შავით თეთრზე დაწერილი, რომ ჩვენი ხორცი და ჩვენი სული ჩვენ არ გვეკუთვნის. ამას ამბობს დიდი პავლე მოციქული, რომელიც ამასთან ერთად საუბრობს ქრისტიანის განსაცვიფრებელ თავისუფლებაზე, რომელიც მას ღმერთმა მიანიჭა. და ამის პარალელურად იგი საუბრობს იმაზე, რომ ჩვენი ხორცი და სული ჩვენ არ გვეკუთვნის. და ამბობს რატომ? რომ მასში ძალიან დიდი საფასურია გადახდილი. ჩვენი სისხლისა და ჩვენი ხორცისათვის, ჩვენი სულისათვის, ჩვენი სიცოცხლისათვის თავად ღმერთი მოკვდა, მოვიდა ადამიანად და მოკვდა. როცა ადამიანმა არა მარტო ეხლა, არა მარტო თქვა ორი საუკუნის წინ, არამედ თავიდანვე იყო ეს, ადამიანიდან და ევადან დაიწყო და პერიოდულად ის სხვადასხვა ფორმებს იძენს.
აი რასაც ჰუმანიზმი ქვია, როცა ადამიანმა ღმერთი გაწია და თვითონ დადგა ღმერთის ადგილას. და თქვა, რომ ეს ყველაფერი მე მეკუთვნის, ჩემია. და სასაცილოა, გადაბრუნდება, მოკვდება და ტალახს შეერევა, ტალახი ხდება ადამიანი. რა არის შენი, რას წარმოადგენ? მაგრამ არა, ადამიანის ამბიციას უბრალოდ სასაცილოიერი ეძლევა. იმიტომ რომ ადამიანი აუცილებლად მოკვდება. ხოლო სულიერად რა მდგომარეობაში აღმოჩნდება კიდე ცალკე თემა. აი ამიტომ ქრისტიანი ხედავს საკუთარ თავს სხვანაირად. ის ხედავს, რომ ეს ყველაფერი რაც აქვს, ღმერთის მიცემულია. ყველაფერი აქვს, რომ ვარსებობ ღმერთის წყალობაა. თუ რამე გამაჩნია, ღირებული ღმერთის წყალობაა. და ის, რომ რწმენა მაქვს, ესეც ღმერთის წყალობაა. თავისუფლების ნიჭირო მაქვს და ადამიანი რო ვარ, ესეც ღმერთის წყალობაა. რატომ მომცა ეს ყველაფერი მან? მე თქვენ მას ეს არ ჭირდება, მან ეს ყველაფერი მე მომცა. და უცნაური ისეთია, რომ აი როგორ მომცა, რანაირად შემქმნა. თვითონ როგორაც უნდა მოსულიყო, როგორი ბუნებაც უნდა მიეღო, როცა ამ სამყაროში შემოვიდა, ისეთად შემქმნა, წინსწრებით ისეთად შემქმნა. ანუ ამიტომ ადამიანი არის ქრისტეს მსგავსი, ადამიანი არის განკაცებული ღმერთის მსგავსი. ქრონოლოგიურად ჯერ ადამი იყო, მერე ქრისტე მოვიდა. მაგრამ ღვთის მეხსიერებაში მე შექმნილი ვარ განკაცებული ღმერთის მსგავსად. რატომ გააკეთა ეს ყველაფერი? რისთვის გააკეთა ეს ყველაფერი? რა თქმა უნდა, მას ეს არაფერი არ ჭირდება. ეს ყველაფერი ჩემთვის, მაგრამ აი საოცრება სწორედ ის არის, რომ იმისათვის, რომ მე ვიყო კარგად, იმისათვის, რომ მე ვიყო ბედნიერი, იმისათვის, რომ მე ვიყო ჭეშმარიტად ნამდვილად ცოცხალი. ამისათვის მე არ უნდა დამავიწყდეს არასოდეს, რომ ეს ყველაფერი რაც მაქვს, მან მომცა და მე უნდა ვისწავლო ეს ყველაფერი მას დაუბრუნო. და ამიტომაც აი ამას ხშირად ვამბობთ ხოლმე წირვის დროს, როცა მღვდელი ბარძიმ ფეშხუმს აღამაღლებს: შენი შენთაგან შენ და შემწირველი. შენი შენთაგან შენ და შემწირველი, რაც გვაქვს ყველაფერი. პური და ღვინო ამ შემთხვევაში სიმბოლოა ჩვენი ამქვეყნიური ცხოვრებისა. რა თქმა უნდა, ის ქრისტეს სიმბოლოა ჯერ და მერე თავად ქრისტეს სისხლი და ხორცი ხდება. და აი ამ ყველაფრის ჩვენი, როგორც ჩვენი ამქვეყნიური ყოფიერების, ჩვენი ამქვეყნიური სიცოცხლის, ჩვენი შრომის, მოდი ესე ვთქვათ, ნაყოფი პური და ღვინო და მთლიანად ჩემი სიცოცხლე, მიძღვნილი უფლისადმი, შენია, შენგან მოცემულია და შენვე გიბრუნებ. აი ეს მოწამეობრივი, თავგანწირული დამოკიდებულება ადამიანისა ღმერთისადმი, რითაც ჩვენ ქრისტეს მსგავსებით. ამიტომაც აი დღევანდელი იგავი სწორედ ამ კონტექსში, იგავური სახე ამ კონტექსში უნდა იქნას გაგებული, როგორ მდიდარი კაცი რომ არის და რომელსაც მნე ყავს და ეს მოურავი, ანუ და ეს როგორ ცხოვრობს ეს მოურავი იმ ქონებას, იმ სიმდიდრეს, რაც მას გააჩნია, თავისად აღიქვავს და გააბნია. გახსოვთ ეს იგავი, ხა ამ იგავს არ მოყვები. და მე როდესაც საშიშროება ემუქრება, რომ შეიძლება ეს ყველაფერი დაკარგოს და მე აღარ იცის რა უნდა ქნას, იმ ქონებას, რომელსაც თვითონ განკარგავს, იმ ქონებით სიკეთეს აკეთებს. გახსოვთ ხო? 100 აკვალი, 50 უწერს და ასე შემდეგ. ანუ იმ ქონებას განკარგავს თვითონ, იმ ქონებით მხოლოდ ილხენს, იმ სიმდიდრით მხოლოდ ილხენს და რომ იხსაშჩერობა რომ დაემუქრება, იმ სიმდიდრეს განკარგავს სხვების საკეთილდღეოდ, სიკეთის კეთებას იწყებს. და ამიტომ შეაქებს ის უფრო ბატონი მისი. და ეს უბრალოდ რომ რაღაც მიწიერს მდგომარეობაზე არ არის ეს იგავური სახე და რომ მარადილ სიცოცხლეზეა საუბარი, როცა ეს ამბობს, რომ მე კარგად ვიქნები, იმიტომ რომ ესენი შემიწყნარებენ. ლუკას სახარებაა, პიტაპრი გეუბნება, რომ გეუბნები თქვენ, შეიძინეთ მეგობრები უსამართლო სიმდიდრით. რატომ უსამართლო სიმდიდრით? იმიტომ რომ სიმდიდრე შენ როცა გონია, რომ შენია და როგორც შენსას ისე განკარგავ, უსამართლოდ იქცევი.
მაგრამ სინამდვილეში ეს შენი არ არის და რამეს ვაკეთებ აი რაღაცა ნიჭირო გაგ და სხვას რო ეხმარები ესეც ღვთის არის ამიტომ შენი არ არის სამართლიანი თვალსაზრისით თუ შევხედავ შენ არ გეკუთვნის აბსოლუტურად არაფერი მაგრამ შენ ამით როცა ისარგებლებ სწორად აი როგორც თითქოს აი ეს ადამიანი მოიქცა მაგალითს როცა მისგან მიიღებ მაშინ როცა შენ გაღარიბდები გეუბნება როცა ამ ქვეყნიდან გადიხარ მიგიღონ საუკუნო სამყოფელში ანუ მარადისობაში მიგიღებენ მარადულ სასოფელში მიგიღებენ და გვეუბნება რომ ამ ქვეყნის ზენი უფრო ჭკვიანურად იქცევია ვიდრე თქვენ იგავში გვეუბნება როცა იგავს განმარტავს უფალი ამ ქვეყნის ზენი უგონიერეს არიან ვიდრე ზენი სასოფელის არიან ეს რას ნიშნავს იმიტომ რომ ამ ქვეყნის შვილი, ამ სოფლის შვილი უფრო გონიერიაო, ვიდრე თქვენ სასუფევლის შვილებიო. რას ნიშნავს? ეს ნიშნავს იმას, რომ ამ სოფლის შვილი, რომელიც ურწმუნოა, მას აქვს თავის მიზანი, ის ამ თავის სიმდიდრეს, ანუ თავის სულს, თავის ნიჭიერებას, თავის ყველაფერს, თუ რა შინაგანს, გარეგანს, მატერიალურს, ყველაფერს იყენებს თავის იმ მიზნისათვის, რომელიც მას გააჩნია. რა მიზანი აქვს ამ სოფლის შვილს? ამ ქვეყანაზე ბედნიერად იყოს, კარგად იყოს, სხვას წაართვას, წაგლიჯოს, ფუფუნებაში იცხოვროს. ანუ მიზანი რაც აქვს, იმისათვის იყენებს, თავის სხეულსაც იმისათვის იყენებს. სხეული აქ იმისათვის კი არა, რომ სიკეთე აკეთოს, არამედ სხეული აქ იმისათვის, რომ რაც შეიძლება მეტი სიამოვნოს, ლუარსაბ თათქარიძე. მაგრამ მას სხვა მიზანი არ აქვს. ანუ ის იმ სიმდიდრეს, რომელიც მას ღმერთისაგან აქვს მოცემული, იყენებს იმ მიზნის შესაბამისად, რომელი მიზანიც მას აქვს. ჩვენ რა მიზანი გვაქვს? ჩვენი მიზანი ხო ეს არ არის ამ ქვეყნიური ფუფუნება, ამ ქვეყნიური კეთილდღეობა? ჩვენ აქ ხო იმისთვის ვართო, ჩვენი მიზანი იესო ქრისტეა, სასუფეველია. და ამიტომ გვეუბნება, რომ ის გონიერია, ის რაც აქვს სიმდიდრე, იყენებს თავის მიზნისათვის, ხოლო შენ რაც გააქვს სიმდიდრე, შენი მიზნისათვის რატომ არ იყენებ? ანუ სასუფევლისათვის რატომ არ ხარჯავ მას? და რას ნიშნავს სასუფევლისათვის დახარჯვა, რაც იგავურ სახეში მეძლება? ვაკეთებ სიკეთეს და ღმერთის თანამშრომელი და თანამუშაკი ხდებ. ასე რომ სიცოცხლეს ყოფიერება ზოგადად ჩვენ სხვანაირად უყურებთ ქრისტიანები. ყველაფერს სხვანაირად უყურებთ. თელ სამყაროს სხვანაირად აღიქვავს ქრისტიანი. ქრისტიანს ჭეშმარიტად, როგორც ერთ-ერთი ღვთისმოწყვილე ამბობს, ფეხებით მიწაზე დადის და თავით უკვე ზესაში იმყოფება და გახსოვთ პავლე მოციქულის სიტყვები ეფესელთა მიმართ პირდაპირ ამბობს რომ ჩვენ დაგვსხნა უკვე ანუ უკვე იქ ვართ ზეცაში ქრისტესთან ერთად და აი ამ პოტენციურ ზეცაში ქრისტესთან ერთად მყოფობას მხოლოდ თეორიულად კი არ ვაღიარებთ ქრისტიანები ჩვენ მას განვიცდით შიგნით იმიტომ რომ ზეცა ჩვენ შიგნით ყვავს გვაქვს უკვე ესე დაალაგა უფალმა ეს სამყარო უცნაურად, მისტიკურად, საიდუმლოებაა ეს. ამიტომ მთელი სერიოზულობით შევხედოთ საკუთარ თავს, საკუთარ სიცოცხლეს და გაუფრთხილდეთ ყოველ წამს. იმიტომ რომ აი როგორც ბატონი ეუბნება რომ ეხლა შემდგა გადაგაყენო მნეობიდან, იმიტომ რომ ცუდად მემსახურები ჩვენ კარგად ვიმსახურებთ თუ ცუდად ვიმსახურებთ, ჩვენ აუცილებლად უნდა გავიდეთ ამ ქვეყნიდან. და ჩვენ ხო ვიცით, რომ აი დღეს, აი ამ წუთში, მოდი ჩემ თავზე ვიტყვი, დღეს მე ამ წუთში, აი ამ ცუდი მნის, ცუდი მოურავის მდგომარეობაში ვარ, იმიტომ რომ მე ვერ ვემსახურები ჩემ უფალს ისე როგორც საჭიროა. და სანამ ჩვენ ეს განცდა გვაქვს და ეს ხედვა და სწორი ადეკვატური ხედვა, რომ ვერ ვემსახურები და ყოველ წამ შეიძლება დაგვიძახოს. მაშინ ჩვენ შეგვიძლია პავლე მოციქულის გავსვათ თქვათ, რომელიც გვეუბნება გამოსაფხიზლებელი სიტყვებს. ეხლა არის ჟამი გაღვიძების, გამოფხიზლების დროა და გაღვიძების დროა. ეხლა აი ამ წუთში ზუსტად. მე რა რომ აქ ბევრი თქვენგანი ძალიან ახალგაზრდა, ჩვენ არ ვიცით როდის დაგვიძახებს უფალი. ამიტომ დღევანდელი დღიდან აი ამ წამიდან საკუთარ თავი უნდა მიუძღვნათ უფლის სახურებას. ამაში პოვებს ქრისტიანი ბედნიერებას, იმიტომ რომ როგორც კი ის ამგვარ ცხოვრებას იწყებს, მიზანი რომელიც ქრისტიანს არჩეული აქვს, ეს მიზანი მისთვის ხელშესახები, უფრო სწორედ გულშესახები ხდება შიგნით და ეს გულშეხება უფლისა
ადამიანში საოცარ ბედნიერებას, სიხარულს, სიტყბოებას, განსაცუფრებელ სიცოცხლის განცდას, სიტყბოებას იწვევს. გაგვაძლიეროს ღმერთმა შეგვეციოს უფალი. ფოქს ეს ძალა სწორად ცხოვრებისა და იმგვარი ცხოვრებისა, რომ არც ერთი წამი არ დაგვეკარგოს. Ჩვენი ცხოვრება ყოველი წამიერად ნაყოფიერი ყოფილიყოს ღვთის სახურებაში. Ყოველი წამი, რომელსაც ღვთის სახურებაში დავხარჯავთ, მოდი ესე ვთქვა. ყოველი წამი იქნება ჩვენთვის უდიდეს ბედნიერებად გადაიქცევა, მარადიულ საუკუნეებად გადაიქცევა, როცა ამ ქვეყნიდან გავალთ. შეგვეციოს უფალი ჩვენი იესო ქრისტე. მადლი უფლისა ჩვენისა იესო ქრისტეს. Da siquaruli ღვთისა და მამის, da ზიარება სული საწმინდისა იყოს თქვენ ყოველთა თანა. Amin.